მოგესალმებით მეგობრებო, ვაიმე ხალხო, არ შემეძლე რო არ გადამეღო ჩემი უსაყვარლესი ყვავილი. ეხლა მოუძლელებისგან ვერც კი ვრწყავ ხოლმე და რო ავიღე, ნახეთ როგორ გაყვავებულა ეს პაწაწინა თავისით, ჩუმად აი, ნობილე. ისეთი საყვარელი ყვავილია, შვილებიც ხო უამრავი მომცა ამან და ყოველთვის ყვავის და რო ვთქვი წელს არ გაყვავდა ნეტა ვთქო რატო ვთქვი, სხვა დროს აბაზანაში მედო მეთქი და მოდი მოტყვაო და თურმე ნახე როგორ ყვავის. ეხლა რო ავიღე და ესე იგი სასწაულის სურნელი აქვს. ადრე რო ვიყიდე ნობილები, რამდენიმე ვიყიდე ერთად და გარეთ ავდიოდით მე და ჩემი მეუღლე რაღაცების საყიდრად რა, სურსათისა და ეს მეთქი რა არის აქ, ვიძახდი, რა საშინლად მძაფრი სუნით გათქო და რა არის მეთქი, რას ყიდიან და ისა არაფრის სუნი ვერ მივხვდი რა, ისეთი სუნი ქონდა, არც ეტყობოდა რომ ყვავილის სუნი იყო და თურმე მაშინ მერე სახლში რო წამოვიღე, რა თქმა უნდა გავიგე, პირველად რო ვიყიდე იმას ვიძახი, გავიგე რომ ნობილეს ასდიოდა ესეთი მძაფრი და კარგი სუნი და ეხლა ამას ისეთი სუნი კი არა აქვს. ეს ეტყობა სხვა არის, სხვა ჯისი. გემრიელი, უგემრიელესი, უნაზესი, უძვირფასესი სუნი აქვს, მე ძალიან მსიამოვნებს. ამიტომ ჩავწერე მეგობრებო, დიდი მოვლაც ძალიან არ უნდა. ეხლა ეს მე უნდა გადავიტანო, შვილები მოვაცალე ძალიან ბევრი და დავტოვე აქ. უკვე ის კი ეტევა, მაგრამ ჯობია რა ძალიან დიდი ხანი არ გადამიყვანია და აი ეს თავისი შვილით საყვავებულა მე მგონი. დედა შეიძლება აღარც არსებობს ფესვების გარდა, მაგრამ უნდა გადავიტანო. მადლობა ყურადღებისათვის, შეგიძლიათ შეიძინოთ. გაგახარებთ, გასიამოვნებთ, ადვილი მოსავლელია, ვისაც ორქიდეები გიყვართ და მე ეხლა რატო ჩავწერე, სურნელმა გამაოცა ამისმა სუნმა. ციმბიდიუმებს და რაღაცებს კი აქვთ ხოლმე კარგი სუნი, მაგრამ ოხოხოხო თურმე ამასაც, ამ თეთრ ნობილეს, მაშინ ჩამიწერია, აი თეთრია წერია. ძალიან საოცარი სუნი ქონია და აი რა დროა ივლისი დაიწყო და ყვავის. არ შემიმჩნევია როდის კოკრები ამან გამოიტანა მოუცლელობისგან. მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს მე და ჩემი ყვავილები.